Atebit rom is RTU-lebi, romlebit საქართველოს საკუთრებაში, საქართველოს საქართველოს შემადგენლობაში შედიოდა აფხაზეთი, სამაჩაბლო, და ზაქათალა, ბელექანი და ასე შემდეგ. Არა მარტო საქართველოსი, ყველა სხვა ქვეყნისა. Ამათი დაპყრობა და მიერთება არის დასაბუთებული შემდეგნაირად. Რუსეთის მეფის სახელზე იწერება წერილი, თხოვნა მისი მფარველობის ქვეშ შესვლისა და ასე ვთქვათ პატრონაჟის ქვეშ. Ამას წერს ვინმე სოფლის მამასახლისი, უფრო სწორედ წერს არა მამასახლისი, არამედ მოსე მწერალი, რუსი მწერალი და მამასახლისი ადებს მხოლოდ თითის ანაბის ადებს იმიტომ, რომ ჩვეულებრივად საქართველოში ჯვარს დასვამდნენ თვითონ იმის ხელით, მაგრამ ჯვარი მუსულმანური სამყაროსთვის არის მეუღებელი, ამიტომ მელანში ჩაწოვდა თიც და იმ თიც დაადებდა. Მთელი შეერთება ყველა სოფლის თანდათანობით, მოსყიდვით იქნებოდა დაშინებით თუ რაღაცა, ყოველ შემთხვევაში ეს საბუთი იწერებოდა, იდებოდა რუსეთის არქივში და აგერ მეოცე საუკუნის ბოლოს და 21 უფრო სწორედ 21 საუკუნეში გადის ეს წიგნი, სადაც ეს დოკუმენტებია მოცემული, დაბეჭდილი და მითითებული არის გვარები. Ну, რა თქმა უნდა, აქ გიორგიევსკის ტრაქტატიც არის მოხსენიებული საქართველოსა და აზერბაიჯანის და სომხეთის შესაბამისი ტრაქტატები, რომლის მიხედვითაც ისინი შედიან რუსეთის იმპერიაში. Და ფაქტობრივად საინტერესოა, რომ ეს არ არის რუსების მიერ გამოგონილი წესი. ეს არის ასეთი ქვეშევრდომობა, მომდინარეობს ჯერ კიდევ თუ გავიხსენებთ რომის იმპერიას, მის ისტორიას, და ვინახავთ, რომ რომის დიდგვაროვნები, მდიდარი ხალხი სწორედ ასე იქცეოდა. ისინი მფარველება თუდგებოდნენ რომის ჩვეულებრივ მოქალაქეებს, ან არამოქალაქეებს, უბრალოდ მაცხოვრებლებს, და იწოდებოდნენ იურიდიული ტერმინით კლიენტი. Ანუ ეს იყო მისი მფარველი, ეს იყო მისი მორჩილი და შემდგომ ნელა-ნელა გადადიოდა ფაქტობრივად მონობაში. ზუსტად ესეთი სიტუაცია ფალიბდებოდა მთელი ამ დაღესტნის ისტორიის და საქართველოს და კავკასიის ისტორიის არსებობის, რუსეთთან ერთად არსებობის პერიოდში. უფრო მეტსაც გეტყვით, რომ ეს გრძელდება შემდგომშიც. Უკვე ოქტომბრის რევოლუციის მერე, როდესაც საქართველოში ჯერ კიდევ თავისუფალ საქართველოში რომლის შემადგენლობაში შედიან სწორედ ეს ადმინისტრაციული ერთეულები, სამაჩაბლო, ჯერ კიდევ სამაჩაბლო წოდებული, აფხაზეთი როგორც საქართველოს ნაწილი, ზუსტად ასეთივე საბუთები იქმნება და იწერება. Საინტერესოა ის, რომ ხდება მენშევიკების მიერ დატყვევებული იგივე ოსი თუ აფხაზი სეპარატისტების გაცვლა ქართველ ტყვეებზე, რომლებიც რუსეთის შემადგენლობაში, რუსეთის ჯარმა ასე ვთქვათ შეიპყრო. Გაცვლა საკმაოდ არასახარბიელო იყო, იმიტომ რომ ერთ ქართველ ოფიცერში ან ერთ ქართველ ადამიანში იცვლება 4-5-6 ვთქვათ ოსი, ან სომეხი, ან აზერბაიჯანელი, ან რუსი, და შემდგომ რუსეთში მოხვედრილები ისინი გადიან გადამზადებას, და იმ პერიოდში ფაქტობრივად ცარიელ სამაჩაბლოში ხდება მათი შემოგზავნა, ჯერ მარტო მათი, შემდეგ კი ოჯახები და ასე შემდეგ, ასე იზრდება ის მოსახლეობა, რომელიც ფაქტობრივად დღეს თვლის თავს ძირითად სამაჩაბლოს, ანუ სამხრეთ რუსეთის მოსახლეობას. ეს საბუთები შენახულია ისევე როგორც აბისანი, ერასისკი, ხვლადიანი, ზაკავკაზამ,
Shena Fuli aris Inglisis sagareo sakmeta saministros arkivebshi gamotsemuli es qualaperi rusulat faktobriva dadasturebulia dadasturebulia mati roli ara marto im periodchi gasuli saukunis dasatskishi aramet rodidan iqeba sakartveloti da intereseba ranabijet gamen sakhetipoebi და რა შედეგი მოყვება. Რა თქმა უნდა, არც კაი ნაბიჯი და არც კაი შედეგი ამას არ მოყოლია. Პრაქტიკულად ყოველთვის ხდება საქართველოს შეტევება რუსების ხელში იმ მიზეზით, რომ დიდ სახელმწიფოსთან ურთიერთობის გაფუჭება მათ არ ჭირდება. Ეხლა ჩამოთვალოთ ის საშამხლოები და სახანოები, რომლებიც არსებობდა დაღესტანში. Ეს არის როგორც ვახსენეთ ტარკოს საშამხლო, ფაქტობრივად ეს არის მახაჩკალის ბაგი, ეს წნეთი. წარმოიდგინეთ მახაჩკალა, რომელიც ზღვის პირას არის და ზემოთ მაღლა მთაში ტყიანი ადგილი, სადაც ტყით დაფერული და დაპარული ფერდობი, სადაც ეს საშამხლო სოფელი ტარკი არის განლაგებული. 1851 წლიდან ტარკის ხანს ჰყავს მოადგილეები, რუსი ოფიცრები. ჩინი არის დამხმარე. Და ეს ამოფარებულია, ეს სამხედრო ოფიცერი მისი ქონების მართველის სტატუს. ფაქტობრივად ეს არის, ფაქტობრივად არის ეს თვითონ ასეთი დამხმარე, მოადგილე, ასე ვთქვათ, წარმართველი ამ სახანოს ცხოვრებისა და სამართლისა და საერთოდ ყველაფერს. თუ გავიხსენებთ საბჭოთა პერიოდს, ჩვენ დავინახავთ, რომ ყველა ჩვენს რესპუბლიკაში, ჩვენ ბეთქვეშკო ყველა რესპუბლიკაში ასეთი თანამდებობა არსებობდა. პირველი პირი იყო ყოველთვის პირველი მდივანი, რომელიც იყო ქართველი, მეორე პირი იყო მეორე მდივანი რუსი, რომელიც აწარმოებდა პოლიტიკას, რუსეთის პოლიტიკის გატარებას ნებისმიერ რესპუბლიკაში. საქართველოში ეს იყო, მაინც ერიდებოდნენ, ასე ვთქვათ,